გამარჯობა თქვენ მეგობრებო. Მოკლედ საუბარი რო არ გამიგრძელდეს, ძალიან ცხელ-ცხელ ახალ ამბებს მოგაწვდით თუ რა ხდება კობახიძის და ივანიშვილის საქართველოში. Თქვენ მოგეხსენებათ, ხო, აი ეს უკომპეტენციო კაცი რო უძდათ პრემიერად ირაკლი ღარიბაშვილი, რაღაცნაირი ნიშა ჰქონდათ დაკავებული თითქოს და ძალიან კონსერვატორები, ძალიან ეროვნულები და ასე შემდეგ. Ну, არ გავაგრძელებ, მაგრამ ну, ანტიდისკრიმინაციული კანონის პირველი მიმღებები და ყველა ჯიბეში და ყველა ხურჯინში ჩამჯდომები. Მაგრამ ახლა დღეს მოგეხსენებათ, რომ სხვა პოლიტიკური ვითარება შეიცვალა და რითი არის დაკავებული ქართული ოცნების ბიზნესი, ანუ ივანიშვილის და კობახიძის ბიზნესი. ნარკომანია და ნარკოტიკები ფაქტიურად შეიძლება ჩაითვალოს, რომ კობახიძე არის ბიძინა ივანიშვილის ახალი ესკობარი, რა თქმა უნდა, გომელაურთან ერთად და ბიძინა ივანიშვილიც, რომელიც ნარკოტიკებთან ერთად ვაჭრობს ქართველების სიცოცხლით. აი თუ ღარიბაშვილის დროს იყო ეგრეთ წოდებული ტრაკის თამაშები დაწყებული და კანონ პროექტებზე ლაპარაკები, რაზეც ინიცირებენ, რომ აი თითქოს ამკაცრებენ და რაღაცა და რაღაცა, აი ბავშვების ვაჭრობასთან დაკავშირებით სუროგაციის თემები გახსოვთ, ხო, რაზე მაგ ლაპარაკი? არ არის ეს ახლა სახუმარო და სათამაშო თემები, სუროგაციის თემები, რომ უცხოური უცხოელი პირები, კერძოდ უცხოელი მამათმავლები ჩამოდიოდნენ საქართველოში და ბავშვებს აჩენდნენ სუროგაციის და გაყავდათ ქვეყნიდან. ეს პროცესი დღემდე გრძელდება, ეს არ გაჩერებულა აქ. აი თუ ვინმე ვერ ხვდებით, აი ამაზე მაგ ლაპარაკი ზუსტად. ეს გაყალბების გზით საქართველოდან უცხოელ მამაკაცებს უკანონოდ გააყვანინეს მუღალაშვილის, ბონღაძის, ჯავაშვილის და სხვა სუროგატი დედების მიერ გაჩენილი ბავშვები. დაყალბებული დაბადების მოწმობები გაცემულია იუსტიციის სამინისტროს სერვისების განვითარების სააგენტოდან. ხო, ღარიბაშვილმა ხო თქვა, რომ კანონ პროექტი შეიტანა და რაღაცა და ნუ ამ თემას აჩერებს და არავის არ აქვს უცხოელს უფლება და სუროგაციის თემით გააკეთოს თემა. და ამ ყველაფერში რა თქმა უნდა პირველად ხელი აქვს ჩართული ამათ ნაძირალას შოთაძეს. ეხლა, აი ეხლა ახალი ვირთხა ვინც მოვიდა, უბრალოდ მოიყვანეს თუ რაც ქნეს რა კობახიძე, კაცმა რომელმაც ეროვნული ღირებულებები არ იცის, ნუ რამდენჯერ განუცხადები არ იცის, საჩეშად მიაჭმია დაჟერა არის, ამის დროს ეს კანონ პროექტი გაჩერდა, გაუქმდა და აი და იგულავე ვისაც გინდათ ჩამოდით, არატრადიციულო წვილებო გააჩინეთ საქართველოს, შეუკვეთეთ ბავშვები, ჩასახეთ აქ, წაიყვანენ მერე ამათ და მტერმაიცის და ეშმაკმაიცის და ღმერთმაიცის ამ ხალხს რა ელის აქ საქართველოში შექმნილ ადამიანებს ქართული გენეტიკური კოდით. ეს პრობლემას უკვე აღარ წარმოადგენს. ბილიში ბახტრიონის ქუჩაზე წლებია ფუნქციონირებს სააგენტო New Life Georgia. ეს არის იმ სოფლიო ქსელის სათაო ოფისი, რომელსაც აქვს 7 ფილიალი სხვადასხვა ქვეყანაში და უცხოელ ჰომოსექსუალებს სთავაზობს ქართველი დონორებისა და სუროგატების მეშვეობით ქართველი ბავშვების ჩასახვას და ამა თუ იმ ქვეყანაში გაყვანას. სააგენტოს დამფუძნებელი დღეს უკვე მილიონერია. გადაშენების პირას მყოფი ერი და მერში მაცხოვრებელი ქართველი ხორცის დილერი, სისხლის და ხორცის დილერი თურმე დღეს მილიონერია. პოსკრიპტუმ ახლა პირველი გიჩვენებ სუროგატ დედას, რომელიც გეი წყვილისათვის ბავშვს აჩენს. თითოეული სუროგატი ემბრიონის გამოზრდისა და გაჩენის სანაცვლოდ საშუალოდ 10000 დოლარს იღებს. სამივე შუამავალი უშვილო წყვილებთან მარიამ კოკონაშვილია. ლალი გოგინაშვილი ბავშვს ამერიკელი ერთქესიანი წყვილისთვის გააჩენს. მომავალ მშობლებს ჯერ კარგად არ იცნობს, ორივე სახელიც არ იცის. ერთის ვიცი, რომ მაიკლი არის. და მეორე ვეღარ გამიხსენებია. საქართველოში გეებისა და ლესბოსელების ქორწინება არ არის ნებადართული, მაგრამ მარიამ კუკუნაშვილი სუროგატ დედებთან უკვე საქართველოში მცხოვრებ ერთქესიან წყვილებსაც აკავშირებს. საქართველოში არიან ქართველებიც, არიან როგორც ერთქესიანი წყვილები, ასევე იყო შემთხვევა, ორი შემთხვევა იყო ტრანსგენდერი პაციენტის და ვეხმარებით, რა თქმა უნდა. ახლა რა არის, იცით? მე ძალიან დიდი სიუჟეტები გავაკეთე ამასთან დაკავშირებით და არის ხალხი, რომელიც ამ
business-ის მსხვერპლია, პოლიტიკური დევნილები არიან, ინგლისში ცხოვრობენ და ვერჯერ მილაპარაკია მათზე. Და ალბათ საბოლოო ჯამში ამ ხალხმა უნდა ილაპარაკოს, თავის ალაპარაკოს საჯაროდ, ნჯერა რომ ილაპარაკებს, მაგრამ თქვენ ბრძანდებით ამჟამად მთავარი პროკურორის მოადგილე და მე ვფიქრობ, რომ ეს თანამდებობა დიდად არ განსხვავდება მთავარი პროკურორის თანამდებობისგან და მე ვფიქრობ, რომ თუ თქვენი მთავარი პროკურორობის მოადგილის პირობებში არ კეთდებოდა არაფერი, არც თქვენი მთავარი პროკურორობის დროს ალბათ არაფერი არ გაკეთდება. თუმცა ვისურვებდი, რომ ცდებოდე. ეხლა რაც შეეხება შეკითხვებს, პირველ რიგში მე მაქვს შეკითხვა ჩვილების საქმესთან დაკავშირებით, ძალიან მოკლე შესავალს გავაკეთებ, რა საქმეს ეხება, რომ საზოგადოებამ იცოდეს, რომ აღძრულია სისხლის სამართლის საქმე ჩვილი ბავშვების ყალბი დოკუმენტებით საზღვარზე გადაყვანის თაობაზე. Აქ არის კონკრეტული ფაქტები, კონკრეტული დოკუმენტები ჩავაბარეთ პროკურატურას, ვისი გაჩენილი იყო ეს ბავშვები. Თუ ვინ გააყალბა დოკუმენტები, ამაზე უკვე არსებობს პროკურორ შალვა ცერცვაძის დადგენილება, 362 მუხლით მიმდინარეობდა გამოძიება დოკუმენტების გაყალბების ფაქტზე. თუმცა შემდეგ ხელახლა აღიძრა სისხლის სამართლის საქმე უკვე საზღვარზე ამყალბი დოკუმენტებით გადაყვანის ფაქტებზე და აქედან გამომდინარე თავისთავად ორგანიზატორები საზღვარზე გადაყვანის არიან იგივე პირები, ვინც გააყალბა დოკუმენტები. Თუმცა მიუხედავად იმისა, რომ პროკურატურას გააჩნია ყველა მტკიცებულება, დღემდე საქმე ბოლოში არ გასულა. მე პირველ რიგში მაინტერესებდა თქვენგან რა მტკიცებულება გაკლიათ ამ საქმესთან დაკავშირებით. მე გარწმუნებთ, რომ ვერასოდეს ვერ დამისახელებთ, იმიტომ რომ მტკიცებულებები ყველა მოპოვებულია და არ არსებობს მტკიცებულება, რომელსაც თქვენ შეძლებთ საზოგადოების წინაშე დაასახელოთ, რომ ამის გამო ხდება ბრალის წარდგენის გადადება. მე მოვიკითხე ეს საქმე, მე დავავალე და როგორც მე ვიცი, ქალაქის პროკურატურიდან დაწყებული გენინსპექციის დამთავრებული თქვენთან მოხდა შეხვედრები რამოდენიმეჯერ. მე ასევე დავავალე პირადად, რომ დაეჩქარებინათ ამ საქმეების გამოძიება მაქსიმალურად. თუმცა მე ვინაიდან ეს საქმე ჩემს საკურატურო სფეროში არ შემოდის, ესე რომ ვთქვათ, დეტალურად არ გამივლია ეს საქმე. როგორც რასაც ხედავ, რომ ეს დიდი შეცდომა იყო ჩემი მხრიდან. ბატონო ირაკლი, მე მიდაგთხოვოთ ასეთი რამ, მოდით, რადგან თქვენ დღეს უბრალოდ არ შეგიძლიათ არსებითად ამაზე პასუხის გაცემა, ჩათვალოთ, რომ ეს არის კომიტეტის მხრიდან დასმული შეკითხვა და თქვენი პროკურორი, მთავარი პროკურორი დარჩევის შემთხვევაში უკვე ველოდებით თქვენგან პასუხს არსებითად ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ კითხვის ნიშნები აღარ დაგვრჩეს. კი ბატონო, მე მზადა ვარ, რა თქმა უნდა, რომ ძალიან დეტალურად გავცეთ პასუხი ამ კითხვას, რა მტკიცებულებები არის, რა ფაქტები იქნა გამოძიებული იმ სისხლის სამართლის ფარგლებში და ასევე როგორც აღნიშნე, პირადად მზადა ვარ მოვისმინო ქალბატონი თამარისგან ის პრეტენზიები, რაც გააჩნია პროკურატურის და სხვა სამართალდამცავი ორგანოების მიმართ. თითოეულ თქვენგანს, ვისაც აქ პასუხის მიღებლობა აღებული, მოქალაქეობრივი, საჯარო, კულტურული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მე მოუწოდებ და კიდევ ერთხელ ვეუბნები, რომ ქართული ოცნება არის ძალა, რომელიც ვაჭრობს მოქალაქეების სისხლით და ხორცით. ქართული ოცნება არის ძალა, რომელიც პირდაპირ და ცალსახად ჩართულია ნარკოტიკების ბიზნესში. ქართული ოცნება არის ძალა, რომელმაც გამოიყენა ბერკეტად პატარა ბავშვის დახრჩობა ქვევრში. გახსოვთ ხო წინასაარჩევნო ამბები და რაფალიან სისტემები. მე კიდევ ერთხელ მოგიწოდებ თქვენ სამოქალაქო პასუხისმგებლობის გააზრებისკენ და კიდევ ერთხელ გაცნობებთ, რომ შესაკრებთა გადაადგილებით არანაირი ჯამი არ იცვლება და კობახიძე არის ის ადამიანი, რომელიც წილს მიიღებს საქართველოს ჩასახული სუროგაციული წესით ბავშვების ვაჭრობიდან და ამ წილს, რა თქმა უნდა, ამ წილის ყველაზე დიდ პროცენტს გაუშვებს უცხოეთში ისევ საკუთარი ქონების შესაძენად, როგორც აკეთებდა ამას მაგალითად პრემანამდელი პრემიერ-მინისტრი, ახლა რო დღეს გმირად გამოყავს თავი გახარია და რა თქმა უნდა ღარიბაშვილიც, იმიტომ რომ ესენი ყველა არიან ერთი ძაფის თავი და ბოლო და ესენი არიან გაგრძელება ამ კრიმინალური ფაქტის, რასაც ქვია კუკუნაშვილები, მუკუნაშვილები და კიდე სხვა ქვედა ეშელონში მდგარი ნაძირლები, რომლებიც ახორციელებენ ჩვენი ქვეყნის გაუბედურებას. ჩემი საუბარი რო არ დარჩეს ღია რაღაცა ცალმხრივ სიმპლექსურ გამოსვლებად,
Kide ertkhel gulakhtilat geugnebit rom emzadvar amati propagandonuri media romelsats imedis televizia kvia da nu sheqrili qavti ik mini badurashvilebi anri joxadzeebi mravaltsoliani noeebi da ikribebian ik tsodvis budeshi da ajghereben taviant psikhologiur narkotiks kide ertkhel vitqvi kho zadvar ai am adamianebs satitaot mouqarot tavi dasvat ik tken სანაგუეჩი და ყველას ერთად ფაქტები დაგელაპარაკოთ. Და არის თანამედროვე მოცემულობები მაგის საშუალებას გვაძლევს და რადგან თქვენ არაერთხელ მომიწყვეთ მე ტელეეთერი თქვენს იმედის არხზე და სხვათა შორის ისე რომ არც კი მომეცით იმის უფლება ეს სხვა თემა იყო მე ჩაგერთვებოდი თუ არა ამ ყველაფერში მაგრამ არც კი მომეცით უფლება ჟურნალისტური მორალის თანახმად რომ პასუხი გამეცა თქვენ სისასიზღვეზე მე თქვენ გეუბნებით აგერ ფაქტები მაქვს ძალიან ბევრი თქვენ როგორ ახართ ყველა ჩართული ახლა მარტო იმაზე არა მაქვს ლაპარაკი რა ხარიბაშვილზე მარტო იმაზე არა მაქვს კობახიძეზე ლაპარაკი ჩვეულებრივ ეს ნინი ბადურაშვილები ეს ანრი ჯოხაძეები აი ეს კუზანოვშინები ესენი ყველა ვინც გამოდიან და ლამაზი სახით გელაპარაკებიან ამ პროპაგანდიდან განსაკუთრებით ის შალვარამიშვილი რო არის გახრწნილი პედოფილი ესენი არიან ყველა ბავშვებით სუროგაციის თემის ბიზნესში ჩართული და ქართველი ბავშვების სიცოცხლეებით ვაჭრობენ. და იცვლება ბავშვისთვის, როცა ის იზრდება არა ქალისა და მამაკაცის, არამედ ორი მამაკაცის ან ორი ქალის ოჯახში. ჩატარდა უამრავი ფსიქოლოგიური კვლევები და დადგინდა, რომ არანაირი განსხვავება ან რაიმე ისეთი უარყოფითი მომენტები რისი ეჭვიც იყო ან ყოფილა საზოგადოების მხრიდან ასეთ ბავშვებში არ არსებობს. ოჯახის ფორმულა არის სამწევროვანი. დედა, მამა და შვილი. ბიჭი თუ იზრდება მამაკაც გომოსექსუალების ოჯახში, ბუნებრივია იმის გამო რომ მას აღრევა ექნება ვინ არის დედა ან ვინ არის მამა და ასე შემდეგ, მას აღრევა ექნება საერთოდ ცხოვრებაში ვისთან რა ურთიერთობა დაამყარეს და დაამყარეს ისევ აღრეულ ურთიერთობას, ანუ გომოსექსუალურს. ლალი გოგინაშვილი მზად არის ამერიკელი გეი წყვილის შემდეგ სხვა უშვილო ოჯახებსაც მოემსახუროს. და მოიყვანეთ მაგ მოისვით ის პროკურორს რო უძახის თავს სინამდვილეში პროჭკურორო არის მეტი არავინ ქართული ოცნების ჯალათი და აი მასე მაგ ლაპარაკი შოთაძეზე და დაქით მაგერ მაგ კონტის მეორე ხაზზე და გაგცემთ ყველაფერს, დაგდებთ ყველაფერს იმ საქმეებში ბრალს, რაც აქვს ჩადენილი და აბა გაბედეთ და მიპასუხოთ. თქვენ ამას ვერასოდეს ვერ გააკეთებთ, იმიტომ რომ თქვენ იცით ვისთან როგორ რანაირად თქვენ გაურბიხართ სიმართლეს, ატყუებთ თქვენ მოსახლეობას, ბოლომდე ითფობთ მის სიცოცხლეზე და მის უსაფრთხოებაზე ხელს და საბოლოო ჯამში ქართული ოცნება გვევლინება, როგორ გითხრათ ახლა თვით ლიკვიდატორად ჩემი ერის. ჩემთვის ეს არის ტრაგედია. კიდევ ერთხელ ვიტყვი, აი ეს ორი თემა, რაც არის, ეს არის ნარკოტიკები და ეს არის სუროგაციით ვაჭრობა, არის დღეს ქართული ოცნების და კონკრეტულად ბიძინა ივანიშვილის და კობახიძის ბიზნესი და ამის, რა თქმა უნდა, რატიფიცირება და გაправება ხდება იმ ბანკიერი სასამართლოთი, რომელიც აქვს ქვეყანაში, იმ ბანკიერი პროკურატურით, რომელთაც არის წარმოდგენილი შოთაძე და მისი უწყება და ეგრეთ წოდებული სამოქალაქო სექტორი იმ იმედის ტელეპროპაგანდონისტური ეთერის მეშვეობით, რომელიც 24 საათი გვიძახის, რომ ქვეყანაში რა კარგია ცხოვრება და მეორე პარიში გაიზეირნებენ და ამ იმასე რა ქვია შიერ კუჭზე ნამყოფ ხალხს ანახებენ პარიში რა ხდება და დაინტერესებენ ნოეს პირადი ცხოვრებით. ძალიან მინდოდა ახლა აქედან მებილი სიტყვა ამათ მიმართულებით, მაგრამ თავს ვიკავებ ვინაიდან ვიცი რომ ეს მხოლოდ და მხოლოდ ჩემო ემოციებზე გადის და მეტი არაფერი, მაგრამ ამათმა რომ რაღაცა არის ისრონ და არ თქვან. მე დღეს ამათ შეგინებისგან თავშევიკავებ და თქვენ მოგანდობთ ამ პატივს, თქვენ გადმოგილოცავთ ამას, მაგრამ ამავდროულად სანამდე ჩემს გამოსვლას დავასრულებ, ჩემოკარგებო, კიდევ ერთხელ გეტყვით რომ და გაგიკეთებთ აქცენტს, რატომ ხდება ნებისმიერ ქვეყანაში ლეგალურად ნარკოტიკების აკრძალვა. ჩვეულებრივ, არავინ არ თქვას, რომ ეს ჯანმრთელობაზე ზრუნავს ვინმე ეს ებრძვიან ჯანმრთელობის მოსპობის და განადგურების გამო მოსახლეობა. ეს არის სრული სიცრუე. შეიძლება კეთილი იდეა ესეთი რაღაცა ჩადებულია, მაგრამ ესეთი რაღაცა რო იყოს და მოსახლეობაზე ზრუნვა იყოს, ესეთი გააზრებით, ალკოჰოლიც უნდა აკრძალონ და სიგარეტიც უნდა აკრძალონ, მაგრამ არავინ არ აკრძალავს ქვეყანაში არც სიგარეტს და არც ალკოჰოლს.
narcotics rato gzalaveni tsis es aris politikur ekonomikuri zegavlenis moxtenis berketi narkotikebi shegizlia revolutsiebi gaaketo kveqanashi gaaketo masebis egzaltatsia am aseve sheileba gaaketo biologiuri diversia da es kargat itsis kartulma otsnebam da zustad daqebuli ai am mankieri sisazizgrit parulad vaqrobs ადამიანების სიცოცხლით აკეთებს ერის განადგურებისა და მოსპობის ხარჯზე ბიზნეს და რა თქმა უნდა აი ამ უახლოეს ბოლო საარჩევნო პროცესებში შეეცდება აიღოს ძალაუფლება ხელში ნარკოტიკული თხრობების და ეგზალტირებული მასის მართვის წყალობით. ეს არის ძალიან ძიმე თემა. მე ამაზე ახლა ერთ ბლოკში ყველაფერს ვერ ვილაპარაკებ, მაგრამ კიდე ერთხელ გეუბნებით. Cartul იოცნება განადგურებ ყიდის თქვენ სიცოცხლეს, ყიდის თქვენი შვილების სიცოცხლეს, გიკეთებთ დივერსიას და ამაზე უბედურება არ შეიძლება რამე იყოს. Მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს ბიზნესი ქართული იოცნების შექმნილი არა, ეს ბიზნესი მან გადმოიბარა ნაციონალური მოძრაობიდან და ამ ბიზნეს სხვათა შორის ძალიან წარმატებით უძღვება ეს ოლიგარქი ნაძირალა და ნაბიჯვარი. Tanarcheni ekhla ramdenad miscemt tkuen am sazizghrebs legitimatsias da ras moimokmedet tkuen tkuenze aris absoluturat damokidebuli mara mere rodesas es gaqirveba dagidgebat tskhvirtsin tkueni shvilebi iknebian chabmuli am narkorealizatsiis qolaze tsut shemtkhovashi qolaze karg shemtkhovashi tu sheileba amas erkvas narkomomkhvareblis sakitkhshi საკითხებში და გარყვნის ეს პროცესი. აი მე რო დაგიდგებათ ეს უბედურება, მე იტყვით რომ აი თურმე ჩემს კარებთანაც დაიჩოგა ბუღა, მაგრამ შეიძლება მე იყოს გუიანი, იმიტომ რომ ისეთი უბედურებებია შემოსული ქვეყანაში. თვითონ პოლიცია ყიდის ამ ნარკოტიკს და თქვენ იცით, სინამდვილეში ხარ ოიძახიან ესენი და ეთერებს აწყობენ ამ იმედის, იმე თეთრი მარილი და რაც ხაპრობს რომ იგონებენ ლეგენდირებულ სახელებს რომ საზოგადოების ცნობიერებაზე იმუშაონ თითქოს სიახლე. ამ წამალს ქვია ძაღლების წამალი და ქოცების წამალი. გამოფხიზლდით, იყავით ყურადღებით, რადგან ქოცები მომართული არიან თავისი წამლით, თავისი პოლიტიკური მართველობით, თავისი მანკიერი კლანური სისტემით მოსპონ თქვენი შვილები და თქვენი შვილების მომავალი, თორე თქვენ რო ახლა მომავალი არა გაქვთ ამათ ხელში, თუ არ გინდათ რომ ამ ყველაფერს შეხედოთ, ეს მხოლოდ თქვენი პრობლემაა და სხვისი არავის. იმ ხალხს, ვინც პათეტიკაში, პოპულიზმში, ათაზმარაზმში დამდებს ბრას, მე არ გავკანდიერდები ისე რომ მაგათ დაუწყო აქედან დევნა და მაგათ ეგრეთ წოდებულ სუსის დაპროგრამებულ იმას, რა ქვია, პროპაგანდონისტურ მესიჯებს აუყვე, რომელიც ისე გვანან ერთმანეთს, რომ თითქოს ერთი მამის შვილები ყოფილიყვენ. უბრალოდ წუხვა, რომ აი ამ ყველაფერს სისაზიზღრეში გადახრილია ქართული მოსახლეობის ფული და წუხვარ იმის გამო, რომ უშიშროება რითიც უნდა იყოს დაკავებული, სამაგიეროდ იმის ხელშეწყობით არის, რისი აყვეთის თითაც უნდა იყოს დაკავებული, იმის ხელშეწყობით არის დაკავებული. ეს არის რეალობა. აი ეს არის ჯაკომონი ივანიშვილი და სანამ არ დასრულდება ივანიშვილი, სანამ ქვეყანაში არ მოვა ნაციონალური მართველობა, და სანამ არ მოხდება ნაციონალიზაცია სახელმწიფო ქონების, სანამ ერთხელ და სამუდამოდ კონსტიტუცია არ იქნება მორგებული საზოგადოებაზე, ერზე, ხალხზე, მანამდე არავის საქართველოში ყოფა არ გაუხალისდება და მანამდე არ გაგრძელდება საქართველოში დაცლა საქართველოს მოსახლეობისგან. ეს არის რეალობა. 2.800.000 კაცი არის გინდა პოლიტიკური მოტივებით, გინდა ეკონომიკური მოტივებით განდევნილი და ეს პროცესი გრძელდება და არ ჩერდება. საქართველოში კარტელი, ნარკოკარტელი დაწყებული აზერბაიჯანიდან, თურქეთიდან, სხვადასხვა ქვეყნებიდან, რომლებსაც აქვს ჩვენში პოლიტიკური, ეკონომიკური ინტერესი, აგრძელებს სერიოზულ ტრანსლირებას თავისი ტავარის, და ეს არის ნარკოტიკი, ეს არის კოცების ნარკოტიკი, და საქართველოს ტერიტორიაზე იმყოფება ლაბორატორია, სადაც ხდება ამ პარტიების ნარკოტრაფიკზე მაგ ლაპარაკი დაფასუება და მიწოდება საზოგადოებაზე, მაგრამ იმ ტემპებში და იმ მონაცემებში როგორც ეს უნდა. მე ეს ყველაფერი შვენივრად ვიცი, როგორ არის ხელისუფლება ჩართული ამ ბიზნესში
იმის ძახილი რო 250 კაცი დააკავენ 350 კაცი დააკავენ ესა მხოლოდ მოზაიკური რაღაცნაირი სისულელე თავის გასაправებლად და მეტი არაფერი ეს და სინამდვილეში ქართული ოცნება აკეთებს ძალიან სერიოზულ ბიზნეს ჩვენი საზოგადოების სისხლის ხარჯზე არ გაუჩერდები თქვენი დედავატირე არ გაუჩერდები სანამდე მე თქვენ საბოლოოდ არ გამხელთ ამ ყველაფერში აგერ არის მეტადონის პროგრამები უბრალოდ გამოიტანეთ რამდენი ნარკოდამოკიდებული ყავ საქართველოს ციფრი დადევით იქ რა ხდება იმ მეტადონის პროგრამებში ის სხვა თემა არის მაგრამ ციფრი დაუდევით საზოგადოებას ეს ხო არ არის მე იმას რომალავთ სუროგაციის თემით რამდენი ადამიანია გაყვანილი და გამოყვანილი ეს კიდე ყველაზე მოკუჩებული თემა გაქვთ მაგრამ პროკურორ შალვა ცერცვაძის დადგენილება რომელშიც მითითებულია რომ ნიუ ლაიფ ჯორჯიას თანამშრომლებმა გააყალბეს ჩვილ ბავშვთა დოკუმენტები არსებობს 2013 წლიდან. დანაშაული დოკუმენტების გაყალბებით არ დამთავრებულა. აღნიშნული ყალბი დოკუმენტებით ბავშვები საზღვარზე იქნენ გადაყვანილი, რასაც ადასტურებენ საზღვრის მონაცემები და სუროგატი დედები. ამრიგად პროკურატურას უტყუარი მტკიცებულებები აქვს ორგანიზებული ჯგუფის მიერ ჩადენილ განსაკუთრებით მძიმე კატეგორიის დანაშაულზე. რომელიც 15 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. აქ რამდენი ნარკოდამოკიდებული ხავთ, რამდენი ბენეფიციალი ხავთ. წამლის მიმღები იმაზე ელაპარაკეთ ხალხს და თვითონ გააკეთებს საზოგადოება ანალიზს, რაში ცხოვრობს და რას აკეთებს ნარკოტიკი და ანუ როგორ აყიდიებს დედაშვილს, შვილს დედას, როგორ ანადგურებს ოჯახებს, როგორ აკლევიებს ცოლიქმარს, მამაშვილს, შვილი მამას. რამდენ რამეს უბედურებას ახდენს ნარკოტიკი. მაგას ჩვენ კიდე ცალკე ვილაპარაკებთ. მაგაზე არ გვჭირდება ჩვენ ანრი ჯოხაძეების დედამოტყული არ მინდოდა, მაგრამ შევიგინე. ნაძირალა კუზანოვების იმ ბარიგა თაობით ბარიგა ნინი ბადურაშვილების და სხვადასხვა პოლიტიკურ უკანალში თავის დროზე თავშეყოფილი ადამიანების შოუები. ნარკომანი და ზოგადად ეს ბიზნესი არ არის საშოუ შოუებად გასახდელი თემა. ეს ეხება ადამიანების სიცოცხლეს. ეს ეგება მოქალაქეების უსაფრთხოებას, მათ შორის როგორც ეკონომიკურს, ისე პოლიტიკურს. და ამ სივრცეს ჭირდება ქვეყანაში სერიოზული განხილვა, საზოგადოებრივი განხილვა, აი ამ მასხარების გამოკლებით. გმადლობთ.